გაეროს ანგარიში, რომელიც პარასკევს გამოქვეყნდა, ნათქვამია, რომ რუსეთი ჯერ კიდევ ვერ იცავს ჟურნალისტებს, აქტივისტებს პატიმრებს და სხვა ჯგუფებს მათი უფლებების შეلحვისგან ყელობებისა და წამებისგან. ანგარიში საავტორობე კრემსა და პარლამენტის ფარტომაშტაბიანი საკანონმდებლო ცვლილებების კატარებას თხოვს, მათ შორისテროризმისა და ექსტრემიზმის მოქმედი ფარტო დაფინანსების და კონკრეტებას. ჟურნალისტების წინააღმდეგ გააღსრულე დეფამაციის საქმეების დეკრიმინალიზაციისა და სასამართლოს გადაწყვეტილებით ფსიქიატრიულ კლინიკებში იზოლებਿਤ მოთავშებული ადამიანებისთვისアпеლაციის შეტანის უფლების მინიჭებას. ანგარიშის ყველაზე მკაცრი კრიტიკა მაინც ჩეჩნეთში და ჩრდილო კავკასიის სხვა რეგიონებში მოქმედი სასამართლო სისტემის წინააღმდეგ იყო მიმართული. ჯგუფმა ამ რეგიონში წამების, gauჩინარების, უკანონო დაპატიმრების სასამართლოს გადაწყვეტილებების გასაחსროლებული მკვლელობების შესახებchildNodes დაიმოწმა. ანგარიშინა თქვა მე რომ ამქმედაებს სავარაუდოდ სამხედრო და უსაფრთხოების სამსახურები ახორციელებენ. ანგარიში ნახსენებია ბევრი ჟურნალისტის და უფლებამცველი აქტივისტის მკვლელობის ფაქტი, მათ შორის 2006 წელს ჟურნალისტ ანა პოლიტკოვსკას მკვლელობაც. კიდევ ერთი ჟურნალისტი ნატალია ესტემიროვა ჩეჩნეთის დედაქალაქ გროზნოში თავის საცხოვრებელ სახლთან 4 მაკაცმა გაიტაცა. მოგვიანებით მისი წყვი დაცხრილული ცხედარი მინდორში იპოვეს, ამ საქმესთან დაკავშირებით არავინ დაუპატიმრებიათ. ესテმიროვას კვლევების შემდეგ ნოვაი ა გაზეტა ფიქრობს რომ არა აქვს უფლება ჩეჩნეთში მივლინებით ვინმე ასეთი რისკის ქვეშ დააყენოს განაცხადა გაზეთის რედაქტორის მოადგილემ სერგეი სოკოლოვმა კაერო სანგარიში რუსეთ საქართველოსთან 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ სამხედრო შეჯიდobian მოკალაკეებს შეიარაღებულ ადამიანთა ჯგუფების თავდასხმების გამოצაკისრებს პასუხისგებლობას ანგარიში ნათქვამია რომ რუსეთ შეეძლო ამ თავდასხმების შეჩერება და მოსკოვის მოსთხოვა გამოძიება 1990-იანი წლებიდან რუსეთში ჰომოსექსუალიზმი დეკრიმინალიზებულია, მაგრამ ბევრი რუსი მთელი ძალით უპირისპირდება ჰომოსექსუალთა უფლებების დამცველ დემონსტრაციებს. მოსკოვის მერი იური ლუშკოვი ჰომოსექსუალთა უფლებების დაცვის ცნობილი მტერია და ყოველთვის ბლოკავს დედაქალაქში გეი მარშების ჩატარების მცდელობას.